ამ გამოძიებაში ჩავერთეთ, რა თქმა უნდა, გვაინტერესებს არა მარტო ინდივიდუალური პოლიციელების თუ სპეცრაზმების მხრიდან ჩადენილი გადაცდომები, არამედ გვაინტერესებს რამდენად არსებობს იქ სისტემური პრობლემები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა იმართოს აქციები და როგორ უნდა მოხდეს აქციის თქვა დაშლა თუ წინააღმდეგობის გაწევა ძალადობრივი ჯგუფების მიმართ, ისე რომ არ მოხდეს პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტება და სხეულის მძიმე დაზიანებები.